აფხაზეთი ჩემთვის არის პირველ რიგში იმედი ხვალინდელი დღის, იმედი იმისი, რომ საქართველო გაერთიანდება, არის ისტორია აფხაზეთი ჩვენთვის, არის კულტურა, რომელიც ჩვენს ფესვებს არის მოწყვეტილი და აფხაზეთი არის ის დიდი სიყვარული, რომელიც წინაპრებიდან მოგვყვება ისტორია, რომელიც ჩვენმა მშობლებმა გადმოგვცეს ჩვენ. ჩემს ცხოვრებაში ყოველთვის იყო აფხაზეთი, ამიტომ ვერც კი ვიხსენებ ისე დროს, სადაც ჩემთვის არ იყო აფხაზეთი, იმიტომ რომ სულ პატარა ასაკიდან აფხაზეთი ჩემს ცხოვრებაში იყო, ჩემი მშობლების მონაყოლიდან სულ გვესაუბრებოდნენ აფხაზეთზე, ამიტომ ყოველთვის იყო ჩემს ცხოვრებაში აფხაზეთი. ზუსტად ჩვენი თაობა არის ის თაობა, რომელიც ყველაზე მეტად დაზარალდა ამ ომით, ამიტომ ჩემს ანატოლებს მივმართავდი, რომ რაც მტრობას დაუნგრევია, სიყვარულს უშენებია, ამიტომ ჩვენ პირველ რიგში უნდა დავიწყოთ ლაპარაკი, ჩვენ ყველაფერზე შევძლებთ შეთანხმებას და ჩემ თანატოლებს ვეტყოდი იმას, რომ ჩვენი მშობლების დაშვებული შეცდომა ჩვენ უნდა გამოვასწოროთ იმითი, რომ პირველ რიგში დავჯდეთ, ვისაუბროთ და არ არსებობს ისეთი საკითხი, რომელზეც უბრალოდ ვერ შევძლებთ ჩვენ მოლაპარაკებას, შეთანხმებას.